სამზარეულოს ხალი ვერ ასწავლა. თქვენ დაგვეხმარეთ, თქვენ გახდეთ ქუხნის გლომები. სამზარეულოს გლომი ვერ გაქვთ, ფაფარი არ მიწობს ხელს. რატო არის ასეთი აუცილებელი, რომ აიდამაიც ცოლის მოზელი ვიჭადი უნდა მიიღო? მე თქვენ სამზარეულოში ვანაში ხავი სარეცის მანქანას და მე იმდენად ძლიერი ხასიათი მაქვს, რომ მე კაცები ვერ მიძლებენ. ოჯახში სადაც ხალი ძლიერი ამ შემთხვევაში თქვენ ოჯახს და გეკითხებით. რატო მათობს აიდამაიც მე ამ ანიტერობად გულისხმობს თავისთავად თანაბარ შესაძლებლობებს. თანაბარ უფლებებს, ძებნას ნუ დაიწყებენ ქალები რა. კაცები და დაკნინნი. უბრალოდ მამაკაცებს რატომღაც ამის აღიარება არ გინდათ? ქალის პირველადი ფუნქცია არის ოჯახი. ეს იცი ძიმია ქალის. ქალში გენეტიკურად დევს, ის რაც შე შემთხვევაში მამაკაცებს არა. მე მიუხედავად იმისა, რომ ხმარი არ ყოლი არასდროს, ძალიან ბევრი რაღაცა დავიკენი. ოღონდ ცოლი რატო არ მოყავს? მეზე ჭკვიან ადამიანს. რომელიც იქნება? ქალიშვილი და სექსში გამოცდილი, ხო? მე მახარ ჩემი მეორე ხმა, მეორე? შეიძლება ვერა ხედავ რომელი რომელი. ქალის როლი თანამედროვე საქართველოში. მწვავე დებატები ამ თემაზე ნახეთ პარასკევს.